Talmebit gtavasobt video channels temit saubari momdinare პროცესებზე. ეს ვიდეო ატვირთული იყო 11 მარტს. მსჯელობენ, საუბრობენ ბერეგინია ალიონა, რომლის არხია იგივე სახელწოდებით ბერეგინია ალიონა და ოლგა ტანიდა. ოლგა ტანიდა ამბობს ვიღაც ქალბატონზე, რომლის არ ვიცი, ვინ არის ის ქალბატონი, მე მისი როლიკი არ მინახიაო, სადაც ის ამბობდაო ვარშავური დესანტის ჩამოსხმაზე და ოლგა ტანიდა ეუბნება ალიონას, ჩვენ ერთმანეთს შევიკითხეთ, საერთოდ რატომ მოვიდაო ეს ინფორმაცია. ოლგა ტანიდა ამბობს, რომ პასუხი მომივიდაო და შეცვლიანო ძირ ამ თაბარ რომლებიც ასრულებენ როლს ადამიანები, ის ადამიანები ყველა შეიცვლება, ყველა, მაგალითად ტრამპი შეცვლილია, პუტინი შეცვლილია, ასე გაგრძელდება შეცვლა პიროვნებებისა. იმ დროს ეს პროცესი იყო უკვე შეშვებული, ახლა კი ნახდია, რომ მოხდება იმ ადამიანების შეცვლა, რომლებიც თამაშობენ, ან ითამაშებენ რაღაც მთავარ მნიშვნელოვან როლს. და ბერეგინია ალიონა ჩაერთო საუბარში და ამბობს, რატომ მანამდე არ იყო პიროვნებების შეცვლა ადრე, ვის მაღალ თანამდებობებზე ზისო. და პასუხი მოვიდაო, რომ უკაცრავად ეს ალიონა ბერეგინია კი არა, ოლგა ტანიდა ყოფილა. და პასუხი მოვიდაო, რომ ვერავით ვერ შეცვალესო. საჭირო პიროვნება არ იყო, რითაც უნდა შეეცვალათო. თურმე ჩაატარეს აუდიტი ყველა სულებისა, მაგრამ ვერც ერთმა ვერ გაიარა ეს კონტროლი, აგრეთვე თქვა შემოწმება იმაზე, თუ გამოდგება თუ არა სული იმ პიროვნების სულის შეცვლის ადგილას. დიახ. შეცვლილია ბევრი ლიდერები ქვეყნებისა, უმრავლეს ქვეყნებისა შეცვლილია. ფიზიკურად არა, სხვა სულია მათში. ამიტომ გადაწყვიტესო გარედან ჩართული იყვნენ ამ მმართველობაში. ეს მოხდებაო საწყის ეტაპზე და შემდეგ, როდესაც აღზრდიანო თავიანთ ხალხს, შემდეგ მათზე გადავლიანო. ხო, ახლა ჩაერთო უკვე ალიონა ბერეგინია და მინდაო დავაზუსტო. ხო, ალიონას ისი თქმა უნდა, რომ ჩვენი ფიზიკური სხეულების ბნელი მხარეო ჭარბობდაო ნათელ მხარესეო იმ დროს. თუმცა წვრილ დონეზე ყველაფერი გადაწყვეტილი იყო. ბნელი ძალები ჩაერთო ამ თამაშში, გადაწყვეტესო მიიღოთ მონაწილეობა მაგათაც. მაგალითად თუ თეთრი ქუდები ვინმეს აშორებდა, მაგალითად ცვლიდნენ პიროვნებას თავისი კლონით. დიახ, კლონები ყველგან იყენებენ კლონებს. ყველა პრეზიდენტს, ყველა ლიდერს ყავს ან ორეული, ან კლონი. ეს საიდუმლო არაა უკვე არავისთვის. ხო და როდესაც თეთრი ქუდები ცვლიდნენ თავისი
ადამიანები თავისი კლონებით რომელიმე პიროვნებებს ან რომელიმე პიროვნებას იგივე საკეთებდა ბნელი ძალა. თავის კლონს აგზავნიდნენ, ცლიდნენ თავისი კლონით. ან კლავდნენ ამ კლონს, ცილებდნენ თავიდან და ზუსტად მასეთ კლონს, ოღონდ თავიანთ კლონს აყენებდნენ მის ადგილას. და ბევრჯერ გინახიათ ფოტოები, სადაც ჩალორჯებული აქვენ თვალები, შეხვეული აქვენ ბინტით ფეხი, ან რაღაცნაირად მეათრევენ ფეხს და არანაირი ტრავმა სინამდვილეში ტრავმის გამო არ აქვთ მათ ფეხები დაბინტული, უბრალოდ ყველაფერი რაც შეყავთ ორგანიზმში შეყავთ ფეხიდან. არ ვიცი მე რა შეყავთ, მაგრამ ფეხიდან. და მაშინ თამაში მიდიოდა ფიზიკურ სხეულებზე. ერთს ცვლიდნენ მეორე პიროვნებებს ცვლიდნენ მესამეთი. ხო, პიროვნებებს ამა თუ იმ პიროვნებას ცვლიდნენ კლონზე ან დაგრიმირებულ ცოცხალ მსახიობზე. ხომ არის რომ მსახიობები გავლარიან ლიდერებს, პრეზიდენტებს და ამ დროს ამ მსახიობებს იყენებენ. ან მსახიობიც რომ არ იყოს, მაინც გამოიყენებენ თუ გავს. თუ ფიგურა იყო დაყენებული ჩვენი მხრიდანო, ამ ფიგურას უნდა ეთამაშაო როლი იმ დონემდე, რომ სიტუაცია უნდა მიიყვანაო აბსურდამდე. რომ ყველაფერს დაეწყო ამოტივტივება, გახსნა. რომ ხალხს ენახათ თუ გაეგოთ თუ რა ხდებოდა სამყაროში. და ისინი ამ როლებს თამაშობდნენ ბოლომდე. ოგატანი და ჩაერთო საუბარში, ის ამბობს, ხო, მათი დავალება იყო ფსკერამდე ჩასულიყვნენ. და რომ ფსკერამდე ჩავარდნილს უკვე ენახა, რომ მეტი არსად არა წასასვლელი. всё, ისინი რომ არიან ფსკერზე. და მეტი წასასვლელი არსად არ აქვთ. ხო, და რომ მაგათმა უნდა დაეხმარონ ხალხს გამოღვიძებაში, ცნობიერების გამოღვიძებაში, რომ დრო აუყვენ. რომ სკეპტიკურად განწყობილმა ადამიანებმაც კი მიხვდნენ, რომ რაღაც ხდება, რომ რაღაც შეიცვალა და რომ მაგათმა მოვიდნენ იმ დასკვნამდე, რომ რაღაც ხდება და დაიწყოთ მათში, რომ დაიწყოს აზროვნების პროცესმა. იმისა თუ რა ხდება. და როდესაც ეს სკეპტიკურად გაწყობილი ადამიანები მიიღებენ ახალ ინფორმაციას, ისინი უკვე მასით სკეპტიკურად არ იქნებიან განწყობილები. რადგან თავისი თვალით ხედავენ რა სიტუაცია. ოგატანი და ამბობს, ეს არის ძალიან წვრილი თამაში, უბრალოდ თამაში, სადაც იჩვენენო სირთხილეს, ჩქარა, არაფერი არ ხდებაო უცებ, მძაფრად, რომ რამე მოხდეს, ასეთი რაღაც არ იქნებაო, შეგვპირდნენო და მიდისო ყველაფერი, ასე ვთქვათ, ნელა თანდათანობით. ხო, და ამ პროცესებს ისე წყნარად და ისეთი სიფრთხილით ჩაატარებენ, რომ ხალხმა შეძლონ გამოღვიძება. რასაკვირველიაო, თავიდანვე გაგვაფრთხილესო, რომ უტყნეულოდ ეს პროცესები არ ჩაივლისო. და იმ სირთულეებიდანო
რომელშიც ჩვენ ვიყავითო, სხვანაირად ამოსვლა შეუძლებელიაო. ჩვენ მივდივართო ყველაზე ჩვენ მივდივართო იმ ხელსაყრელი შტოთი, ხო, შტო დროის ხაზით, ისეთი ხელსაყრელი დროის ხაზით მივდივართ და არა მხოლოდ მარტო ხელსაყრელი დროის ხაზზე მივდივართ ჩვენ, არამედ ჩვენ ვქნით ამ ხელსაყრელ დროის ხაზს, რომის უფრო ხელსაყრელი გახდეს. ჩვენ ისე დავაჩქარეთ ეს პროცესები, ისე ავჩქარდით, ისე მოვუმატეთ სისწრაფეს, სიჩქარეს, რომ ასე ვთქვათ, გავუსწარით საჭიროზე, მეც გავუსწარით წინ, ვაკეთებთ იმპროვიზაციებს, რადგან ბევრ ადამიანებს აიწიათ ვიბრაციები. ადამიანებში მიდის გაცნობიერების პროცესები, გამოღვიძების პროცესები. ალენა ბერიგინია ჩაერთო ახლა საუბარში და ამბობს იმათვის, ვისაც სულ ეჩქარებათ და ამბობენ, რატომ არქენით ასე, როცა საჭირო იყო მასე მოგწეოდით, ან ასე მოგწეოდით, ან ეს რატომ არ გააკეთეთ, ან ის რატომ არ გააკეთეთ. მათ შევახსენებ, რომ ჩვენ რომ გვევლო ძველი სცენარების მიხედვით, ამ გადასასვლელი პერიოდების, ეს გადასასვლელი პერიოდები იქნებოდა ძალიან ძაფრი, ეს გახსნაც იქნებოდა ძალიან ძაფრი და დაიღუპებოდა მილიონობით ადამიანი. იმ ხაზში, ძველ ხაზში უნდა მომხდარიყო ბზარის, როგორ გითხრათ, წავიდოდაო ბზარი, ისეთი ბზარი, რომელიც გაჩნდაო თურქეთში მიწისძვრის შედეგად. ასეთი ბზარი უნდა წასვლიყო ყველგან. და ეს ბზარი უნდა წასვლიყო შორს, ესე იგი, დიდი ტერიტორია, მეტი ტერიტორია უნდა დაეზიანებინაო. წამოიდგინეთ, თურქეთში რომ ბზარი გაჩნდა, ასეთი ბზარი, რომ დიდ ტერიტორიაზე გაჩენილიყო. ალენა ამბობს, მოწყდებოდაო მატერიკები. ხო, ბზარი რომ ყველგან ბზარი გაჩნდებოდა, რომელიღაც ნაწილი მატერიკისა დასაკვირველია, მოწყდებოდა, ჩავარდებოდა. ხო, და ალენა ამბობს, რომ ზოგი მატერიკები უნდა ჩადრილიყო წყალში. ხო, მატერიკე, კაი, ქართულად თქვათ ხმელეთი. ხმელეთის კარგი რაღაც ნაწილები ნაწილ-ნაწილად უნდა ჩადრილიყო. და ამ ხმელეთზე იქნებოდა აშენებული ქალაქები, ადამიანები და ამათთან ერთად ის უნდა ჩადრილიყო. და ახალი ხმელეთი უნდა ამოსულიყო. ახალი ან მრავლობითი ახალი ხმელეთები, ხმელეთის რაღაც ნაწილები უნდა ამოსულიყო, უნდა გაჩენილიყო. ამავე დროს ჩვენ ხო გვესმის, თუ ეს ყველაფერი, ამას ყველაფერს რა პროცესები, რა რთული პროცესები მოყვებოდა. ხო, სხვა ტერიტორიებთან შეფარდებაში, მაგალითად, თუ ამოვა ახალი მატერიკი, რასაკვირველია, ის შექმნის წყლის მოძრაობას, რომლის შედეგად გაჩნდება ტაიფუნები. ბევრი ძველი ხმელეთი დაიფარება წყლით
ინერციით, რადგან ამოდის ხმელეთი, წყალს ავქოთ, ხო? ან ტაიფუნს აგზავნის, ან ციკლონებს აგზავნის. უშემ ერთი ცოცხლდება, მეორე იღუპება. და რომ წინასწარ მეტყოლებდნენო იყო საშინელი წინასწარ მეტყოლებები, რომ დაიფარებაო ხმელეთის უდიდესი ნაწილი წყლებით, აგით ავიცილეთო თავიდან, რადგან ეს ყველაფერი დარჩა იმ ძველ დროის ხაზში. всё, მაგ იყო, არ არის საშიში. რაც კი იყო ნაწილასთან მეტყოლები, ის ჩაბარდა ძველ ისტორიას თავის ძველ ხაზთან ერთად. კი, წყალდიდობები იყო, სხოლპლიც ცოტაა, ადამიანების სხოლპლი. ვიღაცებმა სახლი დაკარგეს, იყო ხანძრები, მაგრამ ეს არ იყო ისეთი გლობალური, იმდენად გლობალური და ისეთი მასშტაბის მქონე იმასთან შედარებით, რასაც იწინასწარ მეტყოლეს. ჩვენ თხოვეთ სივრცე, მინდა შეგახსენოთ, რომ სივრცეც ცოცხალი არსება, სივრცეს უბრალოდ აქვს გონება, როგორც დროსაც. ყველაფერს აქვს გონება და ცნობიერება. და სივრცეს, დიახ, სივრცეს თხოვეთო, ნივილირება გაეკეთებიაო ამ მოვლენების. ნივილირება, ესე იგი, თხოვეთო, შენს მაპატიეთ, თხოვეთო, შენს ბუქებინად, სივრცეს თხოვეთო, შენს ბუქებინაო ეს მოვლენები. აგრეთვე ალონა ამბობს, რომ იწინასწარ მეტყოლესო, რომ ვირუსებისგან დაიღუპებაო ძალიან ბევრი ერი, მზის აფეთქების გამო იქნებაო ძალიან დიდი მსხვერპლი. ის კი არა, კანონებსაც იღებნენო ამ დაღუპულების მასიურ დამარხვაზე. ეს იგი ერთ სასაფლაოს შექმნას აპირებდნენ, რადგან მთავრობები ელოდებოდნენ ამ ვირუსს, ომებს არ ელოდებოდნენ, ვირუსებს ელოდებოდნენ. ისინი ელოდებოდნენ კატაკლიზმებს. კატაკლიზმებსაც ვირუსებთან ერთად. ალონა ამბობს, რომ ჩვენ ესო მაქსიმალურად ამას ყველაფერს გავუკეთეთო მაქსიმალურად ჰარმონიზაცია, შეამსუბუქეს ეს მოვლენები, რაც უნდა მოხდარიყო. თათ ვერ აიცილებენ თავიდან, ბევრ ამის ვერ აიცილებ თავიდან, მაგრამ შემსუბუქება შეიძლება. ალონა ამბობს, რომ მარტო ჩვენი ჯგუფი არ მუშაობსო, ხალხი მუშაობენ მთელი სოფლიოს მასშტაბით. ძალის მქონე ადამიანები არიან ყველგან, საქართველოშიც არიან, მაგრამ რატომ ღვიძლად და რატომ არ იღებენ ხმა, არ ვიცი. არიან, მე მაგალითად მსმენია, ქობულეთში, ბათუმში არიან ჯადოქრები, მულები, მამაკაცები, ესე იგი, ყველა ბოლო დროინდელი ინფორმაციიდან, რომელიც მე მივიღე, მე მივხვდი, რომ ისინი არიან მაგები. ჯადოქარი არაა ცუდი გაგების. ჯადოქარი იგივე მაგს უდრის და ეს ჯადოქრები ფულზე აკეთებენ მოჯადოებებს, ქმრებს უკეთებენ ვიღაცებს, უხდიან ფულს, რომ ქმრები შეინარჩუნონ, ან ქმრები წაართვან ვიღაც სხვა ქალებს, ან მოაჯადოვონ შეყვარებული, რომ ცოლად მოიყვანოს და ასე შემდეგ, ან ჯადოებს ავადმყოფობის გადასაცემად, ან კიდევ რაღაცის გადასაცემად, რა დროს ხარჯავენ იმისთვის, რომ ვიღაცებს ცხოვრება გაუმწარონ, მაგრამ მაგათმა რომ მთელი მათი ძალა გამოიყენონ, გაწევრიანდნენ ერთ რაღაც საზოგადოებაში, მაგების საზოგადოებაში, თუ ბათუმში და ქობულეთში არიან მაგიური ძალის მქონე პიროვნებები, იქნებიან სხვა საქართველოს სხვა კუთხეში, ხო? ხო და ეძებეთ ერთმანეთი, თუ
მაგალითად რუსეთი მოყვას მე მაგალითად თუ რუსეთში რევოლუციის დროსაც კი არსებობდა კლანები არსებობს ახლაც სულ არსებობდა რუსეთში კლანებად ეს არიან მაგიური ძალების მქონე ადამიანები რომლებიც გაერთიანდნენ შექმნეს კლანი და ეხმარებიან ხალხს ზოგი ფულზე ზოგი უფლოდ გააჩნია ახლა რისი გაკეთებას თხოვე ასევე საქართველოში მცხოვრები მაგიური ძალის მქონე ადამიანებო გთხოვთ სანამ დრო არის თქვენც ჩაერთეთ არ გამიბრაზდეთ რა თქვენც ჩაერთეთ შექმნით კლანი რომ შემდეგ დაეხმაროთ ადამიანებს და დედამიწას ატიოს ვიბრაციები და რომ ჩვენ ახალი დროის ხაზი შევინარჩუნოთ ყველგან არის მაგიური ძალის მქონე ადამიანები და აი ეს ადამიანებია რომ ცდილობენ ბრძოლობენ ეს ადამიანებია რომ სულიან დროის ხაზს შეუძლიათ ამათ ყველაფერი თხოვთ საქართველოში მცხოვრებო მაგის მქონე ადამიანებო მაგის ძალის მქონე ადამიანებო თქვენ შეგიძლიათ სანამ დრო არის კიდევ რაღაც შეცვალოთ უკეთესობისკენ თუნდაც საქართველოში და ალიონა ბერეგინი ამბობს იმ დაჯგუფებებთან ერთადო რომლებიც მოქმედებენ სხვა ქვეყნებში საერთო ძალისხმევის დახმარებით ამ სოფლიური მაგიური ძალის მქონე ადამიანის დახმარებით ჩვენ შევძელითო საინფორმაციო ველიდან მიგვეღო ინფორმაცია და პლანეტის საინფორმაციო ველში მოვახდინეთო ჰარმონიზაცია რომ პლანეტას შეძლოდაო ჰარმონიულად გადაეკვეთაო ეს პერიოდი ჩვენ მივდიოდითო საშუალო გზით ოგატანი დაამბობს რომ ცუდი დროის ხაზი და ჩვენ გადმოხვდით საშუალო დროის ხაზზე მაგრამ ჩვენ ვერ წავედით საუკეთესო გზით ვერ შევძელით იმ საუკეთესო გზამდე მისვლა არ გვეყო ძალისხმევა რაღაც არ გვეყო ვინც მუშაობდაო ამაზე ყველაფერზე ჩვენ ვიყავითო ცოტა მაგრამ ალიონა ბერეგინი ამბობს რომ ჩვენ შევძელითო შუა გზამდე როგორ გითხრათ ამოგვეწიაო ეს ყველაფერი და ამ შუა საშუალო გზიდან ჩვენ გავისარდეთ და კიდევ წინ წავიწიეთო ხო გზის შუა ნაწილი ხო გქონდაო გავლილი საშუალო ნაწილი შუა ჩვენ იმ გზიდან იმ საშუალო მონაკვეთიდან კიდევ ნახევარი გზა გავიარეთო და ალიონა ბერეგინი ამბობს გახსოვდითო რომ ეს სამუშაოები ჩატარდაო მთელი ძალის ხმევით ყველა მაგიური ძალის მქონე ადამიანის მონაწილეობით მთელ სოფლიოში ოგატანი დაამბობს რომ ჩვენ ყველანი მონაწილეობთ სამყაროს ახალი სამყაროს შექმნის პასლების დალაგებაში ჩვენ შეიძლება გლობალურად ვერ ხედავდეთ ამ დიდ სურათს მაგრამ ამ თითო პაზლს ვქნით ჩვენ რომ შემდეგ ამ პაზლების დახმარებით შევავსოთ ცარიელი ადგილები დიდი პაზლის სურათში
მე მგონი პაზლი ყველა მიცის რა არის პაზლები და ჩვენ შემდეგ ამ სურათს გვანახებენ ჩვენ ამას თვითონ ვიგრძნობ მე მაგალითად გრძნობ რომ რაღაცა საუკეთესოსკენ მივდივართ კი ძალიან მწარი იქნება ჩვენი დაცემები ძალიან სხვათა შორის ხშირად მაქვს სუბუქი თავბრუცხვევები წნევები მაქვს ძალიან მაღალი ხანდახან იწევა 300-მდე მაგრამ მე არაფერს არ ვგრძნობ ცოტა თავბრუცხვების გარდა და მე ჩემ თავს ეუბნები აბა ხადაწნადი პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ ხანდახან თითქოს შიგნით არა ეფირული პლანიდან თითქოს რაღაცა მედობა ყურებზე მაგრამ პანიკაში მე არ ვარდები ერთხელ ჩავარდი პანიკაში ხიანად ეს მარცხნა ყური თითქოს ვიღაცა მიეწეპაო და მოკიდებდი ყურს ხელს თითქოს ხახალდებით ხმაურობდა ჩემი ყური და საერთოდ არ შეგეშინდეთ არაფრით შეიძლება ნახოთ რომ კედელი მოძრაობს ეს ვიბრაციებიდან გამომდინარე ყველაფერი ხომ ვიბრაცია ენერგია არ შეგეშინდეთ მიიღეთ პირიქით გიხარობდეთ თქვენ ხედავთ კედელი როგორ მოძრაობს პანიკაში არ ჩავარდეთ სივრცე სულ იცვლება სულ მე მაქვს არ ვიცი რომელი წელი იყო მგონი 22 თუ 23 წელი მამაჩემის გარდაცვალების შემდეგი პერიოდია მე გამეხვდა დილას და ჩემ ლოგინთან იდგა კარადა რომლის ერთი კარი მოხსნილი იყო და ისე იყო მიყნობილი მე უბრალოდ ისე გადავიღე სურათი და წამოიდგინეთ ამ კარადის კარის ერთი ნაწილი ერთხარეს იყო და ქვევით ასე ჭუღურით ეს ხომ კარის ხო ერთი ხაზი ასე იყო და მეორე კარადის გაგრძელება ჰორიზონტალურად იწყებოდა სადღაც თითის აი ამ ჩემი თითის მოშორებით ასე უყურეთ ასე ეს ფოტოები მაქვს გადაღებული ამ კარების რამდენი წელია ვფიქრობ ვის კითხო რა ხდება და შემდეგ მე მივხვდი რომ უბრალოდ მე იმ მომენტში გადავიღე ფოტო ამ კარადას როდესაც მოხდა სივრცის შეცვლა გადაადგილება უпростоრად და მოხდა კარის კარადის კარის ერთი ნაწილის გაწევა უკან და ზედა ნაწილი დარჩა მის ადგილზე და უგატანი და ამბობს თავარია შიშები მოვიცილოთო ყველაფერს მიმართ ადენებიც მიმართაც კი შიშები უნდა მოიცილოთ და ზოგი მეკითხებაო აბა ის წინასწარმეტყველები რომლებიც იყო წინასწარმეტყველები ყველაფერი ძველ წინასწარმეტყველობას უკვე ძალა არ აქვსო რადგან ჩვენ ვართო სხვა დროის ხაზზე სადაც ეს ყველაფერი არ მოხდებაო ან მოხდებაო სუბუქ ფორმაში ასე რომ შემოგარგებო თუ რამე წინასწარმეტყველება გაგიგონიათ რამე წინასწარმეტყველებაზე ან ამ ძველ ინფორმაციებს ნუ მიაქცევთ ყურადღებას ნუ მიაქცევთ მხოლოდ კარგზე იფიქრეთ იცოდეთ რომ ჩვენ ვართ ახალი დროის ხაზზე ეს ერთი და კიდევ ელენა დანაანის ვიდეოში მაიკ სალ ელენა დანანი ჯიპე ვიდეოში წინათ აქ რომ დავდე მე ის ამბობს ელენა რომ ჩვენ მზად ვართო უბრალოდ ველითო როდის გადადგებაო ჩრდილოვანი სახელმწიფო კაბალა და კი ახლა ეს რაც უნდა მოხდეს ეს ყველაფერი ერთმანეთთან დაკავშირებული ხო და ოლგა ტანიდამ თქვა ოლგა ტანიდამ არა მირა სოლარისმა მას აქვს არხი გრანი ვიჩნესტი მის ვიდეოს მოусმინე დღეს მე მაგრამ აქ ვიდეოს გადათარგმნა გადავიფიქრე იმიტომ რომ
ის ცოტა იმედ გაცრუებულია იმის გამო რომ გადასვლა ჭიანურდება და მე არ მინდა ეს იმედ გაცრუება გადამედოს არ მე არ თქვენ ხო მე არ გადამედობა მაგრამ შეიძლება თქვენ ბევრმა არასდროს გაიგოთ ის და გეუბნებით ყველა კონტაქტორები ამბობენ გამოთქვამენ თავის აზრს მაგრამ მირამ თქვა ძალიან საინტერესო რაღაცა მე ვუსმენ მირასალარის ყოველთვის ვუსმენ გრანივეჩნესში არხს გრანივეჩნესში თან ეს არის საიდუმლო კოსმოსური პროგრამის მონაწილეც თან ენერგეტიკული არსება მას შეუძლია თუ გაბრას და ნათურები დაამსხვრიოს ისეთი ენერგეტიკა აქვს ხო ძალიან კეთილი პიროვნება და მან თქვა ახლა რეპტილოიდები და რუხები რომელსაც თქვენ თუ ნახავთო ეს ყველაფერი არის ჰოლოგრამა რომ ხალხი დააშინონო და მირა სოლარისმა თქვა რომ გატაცებები გრძელდებაო მაგრამ რადგან გაწმენდილიაო ყველგან სივრცე ტერიტორიები ეს კეთდებაო მათ მიერ ვით ჯერ კიდევ არისო დარჩენილი მიწის სიღრმეშიო და სადაც დარჩაო გაუწმენდავი ბაზებიო მაგალითათო მირასალარის რით ხდება რომ გატაცებული იყო იმ ღამით დაუშვათ ნალევსარი ვენებზე ჩალურჯებული ვენებით იღვიძებს კალი თან მირა ხედავს დანადგარებს რომელსაც უყენებენ მე მაგალითად დანადგარებს ვერ ხედავ მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ველი დავიცვათ აუგზავნოთ ბნელდალებს რამე დანადგარი დაგვეყენონ რამე ჩარევა მოახდინონ ჩვენ სხეულებზე და ჩვენ ველში და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ თქვა თუ რამე დანადგარი არსებობს გაფუჩდეს ანიგილირებას უკეთებ ან კიდევ რამე თუ ვერ ხედავთ ეს იმას არნიშნავს რომ არაფერი არ არსებობს უბრალოდ ყოველთვის იყავით არა იცით რა ჩვენ თუ ვიქნებით პოზიტიურ ნოტაზე ჩვენ ამით ვაძლიერებთ ჩვენ იმუნურ სისტემას იმუნური სისტემა რა ეს არ არის ფიზიკური სისტემის რაღაც ციხესიმაგრე არა ჩვენ თუ ავიტებთ ჩვენ ვიბრაციებს ჩვენ გავძლიერდებით აი ესა იმუნური სისტემა მაღალი ვიბრაციები იმუნური სისტემა ფიზიკური იმუნური სისტემა არ არსებობს როგორც არ არსებობენ დაავადებები რატო? იმიტომ რომ რა იწვევს დაავადებას, როდესაც ადამიანი იგდებს ვიბრაციას და ის დგას ისეთ დაბალ ვიბრაციულ დონეზე, მას აწუხებენ იმ ვიბრაციის მქონე არსებები, ხო? ან მაგალითად ვიღაცა ხმით ბგერით მოქმედებს ჩვენ ორგანოებზე, რომ დაავადოს ისინი, ხო? თქვენ თუ გინდათ ჯანმრთელები იყოთ, იცით რა? ერთმა კაცმა თქვა დაავადება თუ თქვენ გინდათ იყოთ ჯანმრთელები იკვებეთ სწორად თქვენ თუ გახდით ავად თქვენ წამლები უკვე არ გიშველით რადგან არასწორად იკვებებით და მართლაც მე თავიდან მე ვთქვი რომ მე ვარ მედდა პროფესიით და თავიდან ძალიან დიდი ნდობა მქონდა ფარმაცევტიკის და საერთოდ ჯანდაცვის მიმართ და მოხდა ისე რომ მე მჯეროდა ექიმების და წავედი ერთხელ ქუთაისში გამოკვლევაზე მქონდა მაგარი გაშაშარებული ნერვოზი
ექიმმა გამომიწერა ორი თავი წამალი, ძალიან ძვირიანი წამალი, ორ თავში მაშინ. ეს არის 2012 წლის შემდეგ, ხო, 2013 წელი იყო. და მე კიდევ კარგი, ერთი წამალი არ ვიცი, არ მახსოვს დასახელება და მეორე დასახელება, მეორეს ვიცნობდი. ნუ მიღებული მქონდა ადრე. ეთყობა ამ წამლებმა, ხო, ნერვების დამამშვიდებელი იყო თუ რა იქ, არ ვიცი, გასათიში. ისე მომადუნა ამ წამლებმა, თუ მართლა მომბესდა ყველაფერი და ხო, კიდევ რამე და გითხრათ. ვიხჩობოდი ყველაფერზე ხჩობის პროცესი მეწყებოდა, რომ დავუშვათ რამე არასწორად დამედო, რამე ნივთიან, სხვა წამალი ჩამედო, ხო, შემთხვევით. მაგალითად, ერთხელ შემთხვევით ამარილი დავლიე ბისუპროვილის მაგივრად. რომ წნევა ამწეოდა, გულის აჩქარება დაეწყო შემთთვის, ყველაფერზე პანიკური შეტევა მეწყებოდა და ამ პანიკური შეტევის ნიადაგზე ვიხჩობოდი. ჟანგბადი არ ყოფნიდა, სუნთქვა მიჭირდა. და ამან გადამარჩინა, მე ამან გამომიყვანა. და ხომ გეუბნებით, მოვკვდი მე იმ საღამოს, მოვკვდი. რა არის კლინიკური სიკვდილი? კლინიკურ სიკვდილს უწოდებენ, თუ ადამიანი მობრუნდა. მაგრამ მე სინამდვილეში მოვკვდი იმ საღამოს. და სადაც ოთახი მქონდა ნაქირავები, იქ კარები შიგნიდან, კარებს სახელური არ ქონდა. და როდესაც მე დავტოვე ჩემი სხეული, მე იმ დროს არ მესმოდა თუ რა იყო ეს, რა ხდებოდა. მე ვნახე ჩემი სხეული წერს. დავტოვე ისეთ ფორმაში, როგორც ფორმაში დავტოვე, ისეთ ფორმაში აგრძელებს დატოვას, ხო? ხედა. მაგრამ მე შემოbrunდი და მინდა გასვლა ოთახიდან. კარები ვერ გავახე. კარები რომ ვერ გავახე, კიდევ ეს სახელური არ ქონდა ამ კარებს, თორემ მე გავიდოდი, მე არ დაბრუნდებოდი ჩემს სხეულში. და კარები რომ ვერ გავახე, მაგიტომ დამეწყო პანიკური შეტევა. დახჩობა დავიწყე. ვიხჩობოდი, სუნთქვა მიჭირდა. და ამ შეტევამ მე დამაბრუნა სხეულში. წარმოიდგინეთ? ამ შეტევამ მე დამაბრუნა სხეულში. და როდესაც გონზე მოვედი, გული მიცემდა აჩქარებულად. წნევაც ამეწია, გავიწომეს შემდეგ. მაღალი წნევა მქონდა, აქეთ გულის აჩქარება, არითმიული ისინი მქონდა, მიხვდი, გრძნობ ხო. საერთოდ დიაბეტიკი რო ვარ, ხანდახან არითმიას მაძლევს და ავანთი შუქი. მე მარცხენა ხელს ვერ ვგრძნობდი. ეთყობა მარცხენა ხელიდან გამოვიდა ჩემი სული. და შემოვიდა მარცხენა ხელიდან. რატომ და მე გამოვიხვიძე იმაზე ადრე, სანამ მთლიანად ჩემი სულიერი სხეული შემოვიდოდა ჩემ ფიზიკურ სხეულში. აი ჩემი პირადი გამოცდილება. და ხელი დარჩა გარეთ, ხელი კი არ დარჩა გარეთ, ჩემი სულიერი სხეულის მარცხენა ხელი დარჩა სხეულის მიღმა. მაშინ ხომ ეს არ ვიცოდი. და ძლივს გავაკონტროლე თავი, რომ პანიკაში არ ჩავარდნოდი. და ეს ხელი ამ ხელს, ეს ხელი ახლა ხომ მოძრაობს და იატაკის სტილო რომ დაგიბერწყია გაწურვის შემდეგ, ისე იბერწყებოდა ეს ჩემი ხელის ხელი. იბერწყებოდა ჩვარივით. ასე რომ დააქანებდი, თან აწევაც არ შემეძლო. საერთოდ სიცოცხლის ნიშანი არ ქონდა ამ ხელს. უბრალოდ ჩვარი დაბერწყავდი იატაკის სტილოსავით. ისე იბერწყებოდა ეს ჩემი ხელი. პირდაპირ გაგებით.
სეკვირელი ახლა მე შემეშინდა, მაშინ იმდენად ხომ არ მისმოდა, არაფრად იყო, მაშინ ინტერნეტი ახალი შემოსული იყო. და მაგის შემდეგ მე სანამ ჯირფესიანად არ გამოვიდიებ წამალს, მანამდე მე არ ვსვამ და საერთოდ მე მივატოვე ყველა იმდენ წამალს ვსვამდი მე, აქეთ ალბათ ზოგი იტყვის, რომ ტკივა მეთქი ხერხემალი ეს ის, ალბათ ფიქრობს დალიოსო გამაყუჩებელი. საქმეც იმაშია, მე ვერ ვსვამ გამაყუჩებელს. ვსვამდი დიკოფენაკს, ან ვოლტარენს ეს და იგივეა, ნერსებს ვიკეთებდი უფრო. ბეჯგუფის ვიტამინებთან ერთად, მაგრამ იგითხარით, რომ ყუნთები ფეხის ისეთი მოსუსტებულია, ნერვსის შეხებას ვერ ეგუებიან და კუჩვები მეწყება. მარტო კანის ქვეშ თუ შევძლებ, მაგრამ დალევა იცით რა, კუჭი კინაღამ გავიფუჭე, იმდენ წამალს ვსვამდი. და ის გამაყუჩებლები, რომლებიც მსვამენ, რომ სახსეს ტკივილი ან ხერხემლის ტკივილი გაიყუჩონ, ეს ორტაფენი, დიკოფენაკი, კეტანოლი, ისინი ყველა მოქმდებენ კუჭზე. კი, მე ნეიროხირურგმა ქუთაისში გამომიწერა ერთი წამალი, მაგას ვერ დავასახელებ. ეს წამალი მოიხმარება ოპერაციების დროს ნარკოში. კი, ის მიხსნის სპაზმებს, შველის მაგიმ მეოთხედ ვსვამ, 4 მილიგრამიანის მეოთხედ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ რაც კი მაგის ნარჩენები მქონდა, სხვამ მოიხმარა. მარი რომ ეთქვა ეწყინებოდა, არადა მარაგი მქონდა ცოტა. სხვას მივეცი და რომ გადავწყვიტე ყიდვა 10 ცალიდანა კოლოფშის 30 ლარი მითხრეს. არ დახერდა თავის დროზე 16-17. ის 4 მილიგრამიანი, მე მაგას ყოფდი 4 და თვითონ მილიგრამი ყოფნიდა. ხო, ამიტომ მე ვერ ვყიდულობ მაგ წამალს. მე რომ 30 ლარი მიცე 10 კაკალ წამალსთან, ახლა ისეთი დატვირთვები მე არა მაქვს, სინძიმეს მე არ ვატარებ, უფრო ცდილობ დავიცვენო. ან როდესაც შხაპს ვიღებ, ცხელი წყალი გადავიღო იმ ადგილებზე, სადაც მაწუხებს ტკივა. და რა ხდება იცით? აი ამ ადგილას უკან, კისერის ხარეს, ეტყობა მაქვს, ის ამობურცულია პატარა გორასავით და იქ მაწუხებს, ხელებიც ხო შეერთებულია ყველაფერი ერთად თან, აი აქ ამ ადგილზე, გულმკერდის ადგილზე, აქ გულმკერდის რაიონში, გამრუდება რომ აქვს, ეგი ყველაფერი ერთმანეთს აწვება. და ხან ერთი ხელი მტკივა, ხან მეორე ხელი მტკივა, თითქოს ნერვი იჭყინდებაო. ამიტომ მე გადავწყვიტე ახლა თმები შემიჭრა, ვოტავალს შესაღებად შევიჭრი, ფული რო დაირიცხება ჩემი ხო და საერთოდ მე მხოლოდ ჩემ თავს მენდობი, რასაც გული მკარნახობს, იმას ვაკეთებ. ყველა წამლები მოვიცლე აუცილებელის გარდა. მე ხავ სვამ დიაბეტის წამალს, არითმიის წამალს, მადლობა მთავრობას, დიაბეტიკურ და არითმიის წამალს, ბისოპროლოლს და ლოზატას მაძლევენ უფულოდ. ხო, და ეს ძვირიანი წამალი არ შედის უფასოში. და თან, რაზე წავიდე ნევროპატოლოგთან, ისევ დიკოფენაკს და იმას გამომიწერს და ხომ ვიცი უკვე ექიმი რას იზამს. ამიტომ ეს სიარული კიდე მიჭირს, აუ, ახლა თავი მეტყია მომიტევეთ. თავს ვაქანავებ, ეს ზედმეტი სიარული კიდე მიჭირს, ზედმეტი. მომიტევეთ. მოდით ახლა თემაზე გადავიდეთ. ხო და ჩემო ძვირფასო მაყურებლებთან მსვენელებო, მინდა გითხრათ, რომ
ოლგა ტანიდა ამბობს, რომ ის სცენარები, რომელიც მუშაობდაო ძველ დროის ხაზზე, ის სცენარები, მაგ სცენარებმა დაკარგესო ძალა, არ შეშინდეთო. და ალენა პერეგინი ამბობს, რაც იყო მაგალითადო 13 წლის უკან ანახიო, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ის არანაირ როლს არ ასრულებდო ახლანდელ დროში. ხო, ალენა პერეგინი ამბობს, რომ ჩენელ ერინგების მიერ გაცემულმა ინფორმაციაო იმასთან დაკავშირებით, როდესაც მოხდებაო გახსნა იმ საიდუმლო ინფორმაციებისა, რაზეც საუბრობდა სტივენ გრირი, ელენა დანაანი, რაზეც საუბრობდნენ მაიკ სალა და GPA და სხვა ინსაიდერები. ხო, ამ გახსნის შემდეგ ძალიან ბევრი ხალხი უნდა გაგიჟებულიყო. და ალენა ამბობს, რომ ამიტომ მესმისო მე თუ რატომ არ ხდებაო მასიურად ეს გახსნა. ოლგა ტანიდა ამბობს, ისინი ცდილობენო ეს ინფორმაცია ნელ-ნელა მიაწოდნო ხალხს, რომ ხალხი ჭკუაზე არ გადავიდნენ. ბევრი გადავა ჭკუაზე, ვინც არა, თქვენ იცით მე, როდესაც რაღაცებს ვეცნობოდი, მე ისეთ მდგომარეობაში ვიყავი. მე დამჭირდა რაღაც დრო, პერიოდი, რომ ეს ყველაფერი მომენელებინა. ძალიან რთულია. ყველაფრის გაანალიზირება დრო უნდა. თან მერე ამის მონელება, თან მერე შეგუება. ალენა ამბობს, რომ გალაქტიკური სინათლის ფედერაცია უკაცრავად სინათლის გალაქტიკური ფედერაცია ითხოვს თეთრი ქუდების ალიანსისგან, რომ მოხდეს ამ ინფორმაციის გახსნა უცებ. მაგრამ თეთრ ქუდების ალიანსი ესმის, რომ თუ ახლა ესენი იმ ინფორმაციას, რაც გააჩნიათ, ყველაფერს ერთდროულად გასააჯროვებენ, იქნება მასიური ფსიქოზი. რადგან ჯერ ადამიანებში ძალიან ბევრი შიშია. ოლგა ტანიდა ამბობს, რომ ზოგი ადამიანი ამ შიშებს საკუთარ თავში ინახავს, მაგრამ ზოგი ადამიანს გამოაქვს ზედაპირზე. ხო, და თავისი შიშებით ისინი მხარს უჭერენ სხვა შიშებს. ხო, ფილტრაცია გაუკეთეთო ყველა ინფორმაციას, რომელსაც თქვენ ღებულობთო. მაგას გეუბნებით მეც. მოусმინეთ თქვენ გულს, გააკეთეთ ანალიზი იმისა, რაც გესმით და მოусმინეთ თქვენ გულს. მოგწონთ თქვენ ვინმე, არ მოგწონთ, რეზონირებაში შედის ინფორმაცია თქვენთან თუ არ შედის, უნდა ისწავლოთ ფილტრაციის გაკეთება. აგერ ოლგა ტანიდა ამბობს, თუ ინფორმაცია თქვენთან რეზონანსში არ შედის, ნუ მიიღებთო ამ ინფორმაციას. პირველ რიგში ჩვენ უნდა შევიხედოთ ჩვენ თავში, ჩვენ შიდა სამყაროში. ახლა ჩვენი მაღალი მეები, ჩვენი სულები ისე მუშაობენ, ისეთ კონტაქტში არიან ჩვენთან შემოსულები. უნდა განეწყოთ თქვენი მაღალი მეს მოსასმენად. ისინი კონტაქტში არიან ჩვენთან, მაგრამ ჩვენ ხანდახან ვერ პოულობთ საშუალებას ხელსაწყოს, რომ კავშირზე გავიდეთ მაგათთან და მათ გავუგოთ. თუ რამე შემოდის, ესე იგი რეზონირებს თქვენთან, ესე იგი მისაღებია. ხომ და ჩემო კარგებო, ეცადეთ იფიქროთ მხოლოდ კარგს. როდესაც დილას გაიხოცეთ და გარეთ გამოხვალთ, ღრუბლიანი მოღრუბლულ ცაც რომ ნახოთ, ამ მოღრუბლულ ცაზეც შეამჩნიოთ უნდა ის ნათელი, რაც თქვენ ცხოვრებას გაახალისეთ.
მესმის მე ახლა ზოგი იტყვის ჩემნაირი პრობლემები რო ქონდეს რა პოზიტიური იქნები და მესმის მე ისეთი რთული ცხოვრება მაქვს გამოვლილი მე სულ ვიჭყინდებოდი ყველა მხრიდან მე ეხლა ვარ თავისუფალი ახლა ნერვებს რო არავინ მიჩლის დაძაბულობა რაღაც დაძაბულობა მაინც დამრჩა რომელსაც ვერ ვწვი იმიტომ რომ მრავალი წლის განმავლობაში ვიყავი სულ დაძაბული 24 საათი 24/7-ზე გამრავლებული და ახლა კი ვცდილობ ეს მთელი ნეგატივი რაც კი ჩარჩა ჩემში ამოვიგდო რასაკვირველია რთულია იმიტომ რომ გარს როდესაც გეხობიან ისინი ადამიანები რომლებიც ცდილობენ შენ გამოგიყენონ იმ მხრივ რომ რადგან მარტო ხარ წაგიყვანონ სადმე ან მუშად სჭირდებით ან გახისიანებს ისეთი ლაპარაკი რომ გარეგნულად ჯანმრთელი გონი ხარ ადამიანს და გეკითხებიან არ მუშაობ ან შენ არაფერი გეუბნები ან შენ არაფერი არ წეს კაც შენ მიჩული ხარ ან რადგან დაუჯახებული არა ვარ მოგიხსენიებენ როგორც განათხოვარს ეს ძალიან შეურაცხყოფელია როდესაც შენ არ ხარ განათხოვარი საერთოდ დარჩი შინაპირად და შენ გეუბნებიან რომ შენ რაღაცნაირად გამოთქვამი ხო ბევრი წვიმანები მე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი რომ ისა წვიმანებს აქვს დიდი მნიშვნელობა ამიტომ დაუკვირდით წვიმანებში დაუკვირდით თუ რას ეუბნებით თქვენ ახლობლებს თქვენ მეგობრებს ოჯახის წევრებს შეიძლება იმ წვიმანზე მან არაფერი გითხრათ არ გიპასუხოთ ხელად მაგრამ ეს ყველაფერი დაუგროვდეს მას გულში და ბოლოს აფეთქდეს ბომბის ჭურვის სახით და საერთოდ ეცადეთ არ გააღიზიანოთ თქვენი გარშემოყოფები მაგალითად უბრალოდ მაგალითი ავიღოთ სპეციალურად ჩაიცვა ისიც დასაცმელი რომ იცი რომ ის შურზე გასკდება ხო ან ამაზე საყურები გაიგეთ რომ მაგალითად ის გასკდეს შურზე ამდაღარი ფიქრები უნდა ამოიღოთ არასდროს არ გაკეთოთ არაფერი იმის გამო რომ ვიღაცა შეეჯიბროთ ან ვინმე შეშურდეს პირიქით მე მაგალითად სულ ვცდილობ ნაკლებად გავაღიზიანო რომ ვიცი რომ მაგალითად ადამიანი შურიანია ცოტა ვცდილობ ჯიბს არაფერი გავაკეთო ნაკლებად გავაღიზიანო რატომ იცით ბევრს შეიძლება ამის ახლა არის მოდის რასაც მე ვიტყვი ნეგატიური ადამიანის როდესაც ნეგატიური ადამიანს რამეს უკეთებ ჯიბს ან არ უკეთებდე შეშურდა ხო შენი საყურეების შენი გარეგნობის შენი რო გიხდება ხო დაუშვა დასაცმელი მას შეუძლია ის აგზავნის სულ ნეგატიურ ენერგიას შენსკენ ის არის ნეგატიური ისრებს შენსკენ კი შენ დადებითად განწყობილი ხარ მაგრამ ის ნეგატიური ეს არის ისეთ ადგილზე რომ მოხდეს სადაც შენ მაგალითად ცოტა მოშებული გაქვს ჩვენ ხო წვრილ დონეს ვერ ვხედავთ მე მაგალითად ვერ ვხედავ წვრილ დონეს და გაუფრთხილდეთ თქვენ წვრილ დონეს მე ვიცი უბრალოდ რომ თუ რაღაც მაწუხებს ის იმ ადგილზე წვრილი დონის მხრიდან თვალსაზრისით ესე იგი დასალბებულია ან ეფირულ დონეზე ან ასტრალურ დონეზე ის ადგილი ხო და როდესაც ამ დროს ნეგატიური ის არის ხდება იმ ადგილს ხდება განტოვება შემოგარგებო ყველაფერი დაკავშირებულია ერთმანეთთან ნუ უყურებთ თქვენ თავს როგორც ფიზიკურ სხეულს თქვენ ხართ სული და თქვენ ხართ ავატარში ხო
და თუ თქვენ დაიცავთ თქვენ სულიერ ჯანმრთელობას, ფიზიკურზე პრობლემები არ იქნება. და დაცვაში რა იგულისხმება? მოარიდეთ თავი ნეგატიურ ადამიანებს. ან თუ ვერ მოარიდებ თავს, მაშინ შეეცადეთ არ გააღიზიანოთ. და მაშინ თქვენსკენ ნაკლებად ნეგატიური ენერგიები წამოვა. კარგით, მოდით ჩვენ ამით დავამთავროთ. იმედია ძალიან საინტერესო ინტერვიუისა, ინტერვიუ მეთქი. ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა. შეხვედრამდე